ბათუმელებში თქვენთვის და თქვენი შვილებისთვის სიახლე გვაქვს. ჩვენთან მედიისა და წიგნიერების კლუბი მოსწავლეების მიღებას იწყებს. მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კლასის მოსწავლეებს მეგობრულ და პროფესიონალურ გარემოში შესაძლებლობა ექნებათ გაიღრმავონ ანალიტიკური აზროვნების, თვითგამოხატვისა და თავდაჯერებულობის ტექნიკური და შემოქმედებითი უნარები. ორი სასწავლო პროგრამა ერთ სივრცეში. საბავშვო მედია სკოლა მოსწავლეებს ისეთი საბაზისო უნარების გამომუშავებაში დაეხმარება, როგორიცაა თანამედროვე ტექნიკის გამოყენება, ამბის ვიზუალური თხრობა, ინტერვიუს ჩაწერა და კამერასთან მუშაობა. კიდევ ერთი პროგრამა, რომელსაც ახალგაზრდა მსმენელებს ვთავაზობთ, წიგნიერების კლუბია. ეს პროგრამა ფოკუსირებული იქნება წიგნის კითხვისა და წაკითხulis გააზრების უნარების გამომუშავებაზე. მოსწავლეები გაანალიზებენ მცირე და საშუალო მოცულობის ტექსტებს, ნახავენ და გაარჩევენ დოკუმენტურ ფილმებს, ისწავლიან საჯარო გამოსვლისა და აუდიტორიასთან კომუნიკაციის ხერხებს. მონაწილეობას მიიღებენ ბრიტანული მოდელით ორგანიზებულ დებატებში. მედიისა და წიგნიერების კლუბში თქვენ შვილებს შესაძლებლობა ექნებათ ადრეულ ასაკში გამოიმუშაონ თავდაჯერებულობა და სითამამე, რაც მათ ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე გამოადგებათ. პროგრამები ფასიანია და მცირე მოცულობის ჯგუფებში განხორციელდება, რაც უზრუნველყოფს თითოეული მოსწავლის ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებულ სწავლებას. დამატებით ინფორმაციას მითითებულ ლინკზე ნახავთ. შეკითხვების შემთხვევაში კი დაგვირეკეთ ან მოგწერეთ.